ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ქვეყნის რეგიონების ანალოგიურად საპროტესტო აქციებს ზესტაფონშიც აანონსებს. მთავარი ოპოზიციური პარტია პირველ აქტივობას, რომელიც ქვეყნის მესამე პრეზიდენტის მხარდაჭერის მიზნით იგეგმება 9 თებერვალს გამართავს. აღნიშნულთან დაკავშირებით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალმა თავმჯდომარემ ლევან ხაბეიშვილმა სამოქმედო გეგმის წარდგენისას განაცხადა. ბრძოლა იქნება უკომპრომისო და მას ექნება სისტემატიური ხასიათი, აცხადებენ პარტიის ზესტაფონის ადგილობრივ ორგანიზაციაში. Როგორც მიხეილ ფოცხვერაშვილმა სპექტთან სატელეფონო კომუნიკაციისას თქვა, ისინი უერთდებიან პარტიის ლიდერშიპის პოზიციას და აქტიურად ჩაერთვებიან ყველა დაგეგმილ ღონისძიებაში. მისივე განცხადებით, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია ემხრობა საპარლამენტო ბოიკოტის რეჟიმს და მზად არის უარი თქვას საკრებულოს სადეპუტატო მანდატებზეც, თუ დღის წესრიგში ამის საჭიროება დადგება და შესაბამისი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. შეგახსენებთ, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია ზესტაფონი საკრებულოში დაახლოებით 2 თვეა ბოიკოტის რეჟიმში რჩება და სადეპუტატო უფლებამოსილების განხორციელებაზე უარს ამბობს. ჩვენ ბოიკოტის რეჟიმში ვიყავით ჯერ კიდევ სამშენ პარტიული არჩევნები ჩატარდებოდა მანამდე. Და ნახონა დღეს უერთებით და მომხრევათ ასევე თუკი გადაწყვეტილება მიიღებენ და თუკი საპარლამენტო მანდატებს დატოვებენ, ასევე დავტოვოთ ჩვენი სადეპუტატო მანდატებს. Amis konuşuyor tat konuda, tosa cihaz arkadaşlar ne bulada? Ben kötüyü mü bile tamir şey sakın zaten spatüle bazda. Çünkü mi iyi yapacağız zaten spatüle baz, zaten tamamız. Ben sonra onu zor bağımızı tanıkma. Ne to, akşamda boyu konuşacağız bir şey kaydı. Cihazlarda aksiyon çatar deba, ben onu tutar çaga aksiyon çatar deba sistem adı olat. Sana o kadar nişme sayın prezident ikte ve set koyu başı, sana tadı çalıştın ve arkadaşlar sana tasknas. Art kartçılık ekspertimiz mi olursa debos, art uçuyla ekspertimiz olursa debos, hiç bir şeyle bilmiyorum şey iten olsa, bilmiyorum ekspertimiz olursa debos, daha başka olur. Sadece şu su ekspertimiz mi? Tatil daha sonra saat saat o tarihi toplantısında böyle de uğurlu bir kafen, sana bir sonu da usta martılı da içine bak, bir kutu isteyeceğim bir kartçılık debos, artı akçe biz gazlı debos, ak, asıl kremiz